Kalakşim imdinare infrastrukturul projektebs gaitsno kalakis merim. Davit Çekia gonashulesa da doldit kuchis matskhorobleb shekhoda. Shekhodraze mkharema gansakhortselebel da ganxortselebul projektebze isaobres Nino Berdzegi ambobt. İnfrastrukturul proyektebiz parklepşi ertirti qualaze maştaburi proyekti Dolizese da Gonashulis kuchaze gırdzeldeba. Milyon orası atasilariz xirebulebi samushavabi uqo tveze meti aktivrat xortseldeba. Zelabis manzize arsebuli problemak irats gadadgilebas ukavşirdeboda amet abze natsilobriv moguarebulia. Samushavabis parklepşi gziz savali natsiler kina betoni tipareba. Adgilobriobis ganxadebit akamde kuchaze usartxo gadadgileba dit problemas armuadgenda. Kansakutrebit ki tsvimian amidebshi. Kuchaze arsebul mdgomareobas da samushavabis mimdinareobis protses dges khalakis meri გაეცნოდა ადგილობრივების პრობლემები მოისმინა. Ეს პრობლემა ყოველთვის არსებობდა, ანუ ჩვენ ფაქტობრივად აქ მოსახლეობას საკმაოდ დიდი პრობლემა გადაუჭერით, ანუ გამოიცვალა მთლიანად მილები, ანუ წყლის მილები და საკანალიზაციო სისტემა გამოწესრიგდა, რუსთავისწყალი აქტიურად გვეხმარება. ხალხობრივად საკმაოდ დიდია, მაგრამ ანუ ეს არის ბეტონის საფარი და ფაქტიურად საშვილიშვილო საქმე იკეთება და დიდი ხნის განმავლობაში მათ ანუ საფართან მიმართებაში უკვე არანაირი პრეტენზიები აღარ იქნება. 25 წლის განმავლობაში როგორ და როგორ მოძრაობდით საშინელება იყო. გახარებულები ვართ. პრობლემა გვაქვს ერთი, რომ აი ვინც ვერ მოახერხა სახლების აშენება და ერთად მათ წყალი შეუყვანეს და კანალიზაცია არ აქვს. რო შემდეგ არ მოხდეს ამ გაყვანილი გზის დანგრევა, ერთი ჩასადმი ან ორი ჩა მაქსიმუმი დაამატო. აღნიშნულ ტერიტორიაზე გზის საფარის კეთილმოწყობის პარალელურად კომპანია რუსთავისწყალი შიდა კომუნიკაციების მოწყობას ახორციელებს. სამუშაობის ფარგლებში კომპანია დოლიძესა და გონაშვილის ქუჩაზე კილომეტრიან ამორტიზირებულ მილს ახალი მილით ცვლიან. რუსთავისწყალის წარმომადგენლების განცხადებით აქამდე აღნიშნულ ობიექტზე ხშირი იყო წყლის მილის დაზიანება, რაც მოსახლეობასაც და კომპანიასაც თით პრობლემას უქმნიდა. Zatqobilia milebi 40-45 წლის წინ ხშირი იყო ავარიები და გვექნებოდა პრობლემები, როგორც ჩვენს გასაკუთრებით მოსახლეობას. ჭირდებოდა აღდგენა, ახლა იწყობა პლასმასის მილები და პრაქტიკულად მოსახლეობას ყველანაირი პრობლემა მოეხსნება. Dolizesa da Gonashulis kuchaze, sadats samushaobi 1 tveze metia mimdinarobs, tvis bolomde dasruldeba. Samushaobis chabarebis shemdeg ki tslebis cin arsebuli problema mtlianat mogvardeba. Adgilobriobis shesrulebuli samushaobis tvis khalakis khemtkhonelobas madlobas ukhtian.